2003-4 წლების სეზონი მონაკოსთვის ისტორიული გამოდგა. Როგორი ატმოსფერო იდგა კლუბში მთელი ამ სეზონის განმავლობაში? პრემიერლიგა ძალიან ლამაზია. აქ ფეხბურთი სხვაგვარად აღიქმება. მინდორზე მუდმივად გირტყამენ. ადამიანები ხშირად ძალიან ემოციურები ხდებიან. იმას არ ვამბობ, რომ ჰოლანდს ბევრი გოლი მხოლოდ გასართობად გააქვს. შენი აზრით, სანტი კასორლაზე დაჯარიმების შემდეგ საჯმა წითელი ბარათი ამიტომ ხომ არ გიჩვენა? გამარჯობა ემანუელ. გამარჯობა. დიდად სასიამოვნოა ინტერვიუს ჩაწერა შენთან. სასიამოვნოა შეხვედრა ამ სპორტის ერთ-ერთ ლეგენდასთან. ახლა როცა უკვე აღარ თამაშობ, რამდენად ხარ ისევ ფეხბურთში ჩართული? ხომ არ გეგმავ მწვრთნელობას ან ახალგაზრდა მოთამაშეების მენტორობას? ამჟამად მე გარდამავალი პერიოდი მაქვს. ფეხბურთიდან წასვლის შემდეგ ახლა ბევრი სხვა რამით ვარ დაკავებული. მაქვს ჩემი ფონდი. სხვადასხვა ბიზნესები. მონაწილეობ უძრავი ქონების ბიზნესში. ჩემს ქვეყანაში თავრობასთანაც თანამშრომლობ. შესაბამისად, იმდენად ფეხბურთში ჩაბმული აღარ ვარ. თუმცა ამავდროულად CAF-ის ამბასადორი ვარ. ანუ ფეხბურთში პირდაპირ ჩაბმული არ ვარ, თორემ ბუნებრივია მენტორობას უწევ ახალგაზრდებს და ვეუბნები მათ, რისი გაკეთება ჯობია. ასევე მიყვარს ბავშვების ვარჯიშებზე მისვლა და მათთვის ჩემი გამოცდილების იმ ყოველივეს გაზიარება, რაც გამომივლი. ვეუბნები როგორ უნდა კონცენტრირდნენ უკეთ, რა გამოასწორონ, რა გააკეთონ საიმისოდ, რომ გახდნენ უკეთესი მოთამაშეები, უკეთესი პიროვნებები, უკეთესი ხასიათით. ამ ყოველივეთი ვარ ამჟამად დაკავებული და ეს ძალიან მსიამოვნებს. შენ 2006 წლის მუნდიალის საკვალიფიკაციო ეტაპზე ტოგოს ნაკრების საკვანძო მოთამაშე იყავი. როგორი იყო ატმოსფერო გუნდში, რომელმაც ისტორია დაწერა, შენ კი დაეხმარე ნაკრებს პირველად გასულიყავით მსოფლიოს ჩემპიონატზე? საოცარი შეგრძნება იყო. ეს არის ის, რასთან ერთადაც ცხოვრობ. და რისთვისაც ყოველთვის გვიცხოვრია. ტოგომ, ამ პატარა ქვეყანამ, მოახერხა, რომ 2006 წლის მსოფლიო თასზე მონაწილეობა მიეღო. ჩვენ ყველამ ვიცოდით, რომ ძალიან რთული იქნებოდა მუნდიალზე გასვლა. თუმცა ჩვენ ეს შევძელით ჩემს თანაგუნდელებთან, მეგობრებთან და კოლეგებთან ერთად. ძალიან რთული იყო. მაგრამ დღესაც კი, როდესაც ვიკრიბებით ხოლმე, კვლავ ამაზე ვსაუბრობთ. ეს ჩემი კარიერის ყველაზე დასამახსოვრებელი პერიოდი იყო. წარმოიდგინეთ, ჩემთვის იმის გააზრებაც კი სასიხარულოა, რომ შევძელი და ცხოვრებაში ერთხელ მსოფლიოს ჩემპიონატის ნაწილი ვიყავი. შესაბამისად, თამამად ვუწოდებ ჩემს კარიერას სრულყოფილს, რადგან მე ვითამაშე მსოფლიოს თასზე, აფრიკის ერთა თასზე, ევროპა ლიგაზე, ჩემპიონთა ლიგაზე, საფრანგეთის ლიგაზე, პრემიერ ლიგასა და ლა ლიგაში. ამიტომაც, ჩემი კარიერა სრულყოფილია. ცხადია, შეიძლებოდა ყოფილიყო უკეთესიც, მაგრამ ხანდახან უბრალოდ მადლობელი უნდა იყო. მეც სწორედ ამას ვამბობ და მადლობას ვუხდი ღმერთს, რადგან მომცა შანსი და შესაძლებლობა ჩემი ცხოვრების განმავლობაში შევხვედროდი ამდენ დიდებულ მოთამაშეს, მწვრთნელს, კომენტატორსა და ჟურნალისტს. ამიტომ ძალიან იღბლიანი ვარ. თუ კი შევხედავთ, თუ საიდან მოვდივარ და სადამდე მოვედი. ეს ნამდვილი წყალობაა. მადლობა. მოდი საკლუბო კარიერაზე გადავიდეთ. 2003-4 წლების სეზონი მონაკოსთვის ისტორიული გამოდგა, რადგანაც ჩემპიონთა ლიგის ფინალში გახვედით. როგორი ატმოსფერო იდგა კლუბში მთელი ამ სეზონის განმავლობაში? გადასარევი, ძალიან კარგი ატმოსფერო იდგა, რადგან ჩვენ ყავდა მწვრთნელი, რომელსაც ძალიან სჯეროდა თითოეული მოთამაშის. ვეუბნებოდა, რა უნდა გვექნა, როგორ კონცენტრირებულიყავი. მას შეეძლო თითოეულ ჩვენთაგანს ღრმად სულში ჩასწვდომოდა და იქიდან რაღაც ისეთი ამოეღო, რაც გარეგნულად გვჭირდებოდა და მოტივაციაში გვეხმარებოდა. რაღაც ეტაპზე ის ჩვენი მოტივაციისთვის ჩვენი ოჯახის წევრებსაც დაიხმარდა ხოლმე. იცით, ერთ-ერთი მატჩის წინ, რომელიც ზუსტად არ მახსოვს ვისთან უნდა გვეთამაშა, მან საიდანღაც ვიდეო ჩანაწერი მოიტანა. არ ვიცი, ვინ ჩაწერა, ან ვინ გამოუგზავნა ის, მაგრამ მასზე ჩემი ოჯახი იყო ჩაწერილი. გავოცდი, როცა ეს ყოველივე ვიხილე. წარმოიდგინეთ, ვუყურებდი ჩემი ოჯახის წევრებს, მათ შორის დედაჩემს, რომელიც მეუბნებოდა, შვილო, მე მჯერა შენი. შენი კლუბისთვის დიდი საქმის გაკეთება შეგიძლია. ვიცი, რომ კვირას თამაში გაქვს. ჩვენ გვჯერა შენი. ამ მომენტზე ახლაც ჯრუანტელი მივლის.
ამ დროს უყურებ ვიდეოს და ცახცახებ. ეს სიტყვები ხომ დედასგან მოდის, რომელმაც პრაქტიკულად არაფერი იცის ფეხბურთზე. წარმოდგენა არ მქონდა როგორ მოახერხეს მისი ჩაწერა. ვინ დააორგანიზა ეს ყველაფერი. თუმცა ვიცოდი, რომ დედას ჩემით უნდა ეამაყა. იცით, არის მომენტები, როცა არც მწვრთნელი გაინტერესებს, არც მენეჯერი და მხოლოდ შენი ოჯახისთვის შრომობ. შემდეგ ისმენ, როგორ გეუბნება შენი ოჯახი თუ რასელიან შენგან. ასეთ დროს ყველაფერზე წახვალ საიმისოდ, რომ მათ მისცე ის, რასაც გთხოვენ შენი მწვრთნელის მეშვეობით. ამ ყველაფერში დიდი ეშამი ძალიან ძლიერი იყო. საოცრად შეეძლო ჩვენი მოტივირება. ჩემი შემდეგი შეკითხვა სწორედ დიდიეს ეხებოდა და პრაქტიკულად უკვე მიპასუხე. მოდი ვისაუბროთ ყველაზე დასამახსოვრებელ გოლზე ან მატჩზე შენი კარიერიდან. გნებავს ტოგოში, გნებავს რომელიმე კლუბში. თავისთავად მე ბევრი გოლი გამიტანია. ამორჩევაც ბევრიდან შეიძლება, თუმცა მაინც ტოგოს ეროვნულ ნაკრებში გატანილი გოლები მირჩენია. ეს მოხდა კონგოში, როდესაც დიდი ნაბიჯი გადავდგით 2006 წლის მსოფლიო თასზე მოსახვედრად. ბრაზავილში ვითამაშეთ, 3-2 გავიმარჯვეთ. 2 გოლი გავიტანე და 1 საგოლე პასი მივეცი. ძალიან კარგი იყო. ახლა რომ უყუროთ მაგ გოლებს ყველაზე ლამაზი ნამდვილად არ ეთქმით. თუმცა ჩემი კარიერის ყველაზე მნიშვნელოვანი გოლებია. იმიტომ რომ როდესაც ჩემი თანამემამულეები ან აფრიკელები დღეს მხვდებიან, ყველა იმას მახსენებს, რომ 2006 წლის მსოფლიოს თასზე ვითამაშე. ეს ისტორიის ნაწილია. იმ გოლმა კი ამ ისტორიის დაწერა შესაძლებელი გახადა. მოდი გადავიდეთ შენს პერიოდზე პრემიერ ლიგასა და სხვა ლიგებში. როგორ შეადარებდი პრემიერ ლიგაში გატარებულ პერიოდს სხვა ლიგებს? მაგალითად, საფრანგეთს ან თურქეთს. რა იყო ძირითადი განმასხვავებელი? პრემიერ ლიგა ძალიან ლამაზია. აქ ფეხბურთი სხვაგვარად აღიქმება. მაჩამდე რამდენიმე დღით ადრე ქალაქში უკვე ნათლად იგრძნობა საფეხბურთო ატმოსფერო. ამავდროულად ერთ-ერთი ურთულესი ლიგაა. მინდორზე მუდმივად გირტყამენ. ადამიანები ხშირად ძალიან ემოციურები ხდებიან და მსაჯებიც ხშირად უფლებას აძლევენ მოთამაშეებს, რომ მათმა ემოციებმა გააკონტროლონ. საფრანგეთის ლიგა შედარებით უფრო მშვიდია. თითქოს ბევრი ფიქრობს, რომ მუშაობენ ხელფასისთვის. თუ კარგად იმუშავებენ, კარგ ხელფასს მიიღებენ და ასე შემდეგ. თურქეთიც ძალიან კარგია, თუმცა განსხვავებული. იმდენად ემოციურები არიან, რომ ავიწყდებათ ხოლმე რა ნამდვილია და რა ყალბი. ძალიან ბევრ ემოციას დაიგროვებენ ხოლმე და შემდეგ ეს ემოციები აკონტროლებენ მათ. თურქეთში მხოლოდ ეს პრობლემაა. მაგალითად, შესაძლოა მოიგოს 3 თამაში და ითამაშო 1 ფრე. ამის გამო კი ოჯახი გაგინადგურონ. ყველა მოწყენილია, ყველა ტირის. მე კი ვფიქრობდი, ჩემპიონატი გრძელია, წინ კიდევ 20 მატჩი გველის. თუმცა თურქული მენტალიტეტი ასეთია. ჩემთვის მთავარი განმასხვავებელი ნიშნები სწორედ ასეთია. ამ შეკითხვაზე ფეხბურთელები ხშირად პასუხობენ, რომ მთავარი განსხვავება სისწრაფეშია. სწორედ ამ სისწრაფის სხვაობის გამოცდილება შეიმჩნევა ხოლმე პრემიერ ლიგური გუნდების მატჩის დროს. მაგალითად, ჩემპიონთა ლიგაზე მახსოვს, როდესაც ლივერპულს გაუტანე და 2-2 გახდა, ანგარიში გასვლაზე გატანილი გოლის წესის გამო შემდეგ ეტაპზე არსენალი გადიოდა, თუმცა მერე შენი გოლიდან 1 წუთში 11 მეტრიანი დაინიშნა და სტივენ ჯერარდმა გაიტანა. სწორედ ეს იყო ერთ-ერთი ისეთი შემთხვევა, სადაც ყველაფერი იმაზე სწრაფად მოხდა, ვიდრე შესაძლოა ამას ელოდი. ეთანხმები ამას? როდესაც ჩემპიონთა ლიგაზე თამაშობ, ყველამ ვიცით, რომ ეს ძალიან რთულია. რამდენადაც მახსოვს ის მატჩი ლივერპულის წინააღმდეგ, ლივერპულში იმართებოდა. ისმოდა შენ არასოდეს ივლი მარტო. და ყველამ ვიცოდით, როგორ გაგვირთულდებოდა თამაში. ვიაზრებდით შემდეგ ეტაპზე გასვლის წესსაც. თუმცა ერთ მომენტში პატარა შეცდომამ ყველაფერი შეცვალა. თუ არ ვცდები, გოლიდან სულ რაღაც 1 წუთი იყო გასული. გრაფიკული წარწერა ამონათ და თუ არა მაშინვე პენალტი დაინიშნა. დიახ, ნამდვილად. თუმცა ჩვენ ველოდით მძიმე მატჩს და მივიღეთ მძიმე მატჩი. მიუხედავად ამისა, ვფიქრობ, რომ იმ დღეს ლივერპული უკეთესი გუნდი იყო. ამათ ემატებოდა გულშემატკივრის ფაქტორი და მათი მხარდაჭერა, რაც დამატებით მოტივაციას აძლევდათ. არსენალის ფეხბურთელებს კი საქმეს გვიძნელებდა. როგორც მახსოვს, ამ მატჩის შემდეგ ნახევარფინალში გავიდნენ და ვფიქრობ, ეს დამსახურებული იყო. ვინ იყო უძლიერესი მცველი მათ შორის, ვისაც შენი კარიერის განმავლობაში დაუპირისპირდი? ვიდიჩს დავასახელებ. როგორც მახსოვს, ნემანი აქვია.
ის იყო ჭკვიანი, საზრიანი, ძლიერი და ყველაფერზე უფრო მეტად სუპერ აგრესიული. როდესაც გესაუბრებოდა, მისი აქცენტიც კი აგრესიულად ჟღერდა. იცოდი, რომ მასთან შეხვედრისას ომიგელოდა, ის ცხოვრებას მირთულებდა. მაშინ ასე არ გამოვიყურებოდი, ახლა ცოტა მოვიმატე. მაშინ უფრო გამხდარი ვიყავი და ბერს მოძრაობდი, რაც ცხოვრებას მიმარტივებდა. თუმცა, როდესაც მას 50-50-ზე გამოწვევაში ან ჰაერში თამაშისას ვეპაექრებოდი, მაშინვე ვხვდებოდი, რომ ჩემ უკან ვიდიჩი იყო. ის განსხვავებული გახლდათ. სწორედ ამიტომ ყოველთვის რიოს მხარეს გავრბოდი. ის და რიო ფერდინანდი ორივე ცენტრალური მცველები იყვნენ. რიოს წინააღმდეგ თამაში კარგი იყო, რადგან მის ძმას ვიცნობ და მასაც კარგად ვიცნობ. ის ჩემი მეგობარია. მე მას უახლოვდებოდი და ვეკითხებოდი, როგორ ხარ, ოჯახი როგორაა და გავრბოდი. შემდეგ, როდესაც კიდევ მიუახლოვდებოდი, ოჯახზე ვკითხავდი და კვლავ გავრბოდი. ხოლო რაც შეეხება ვიდიჩს, ის ზედაც არ გიყურებდა. გასაგებია. შენ ერთ-ერთი ხარ იმ ფეხბურთელებს შორის, რომელთაც პრემიერ ლიგის ერთ მატჩში ყველაზე მეტი 4 საგოლე გადაცემა აქვს შესრულებული. 5 არავის აქვს. შენი აზრით, გამოჩნდება თუ არა ოდესმე მოთამაშე, რომელიც ერთ შეხვედრაში 5 საგოლე გადაცემას შეასრულებს და თუ გამოჩნდება, ვინ შეიძლება იყოს ის პრემიერ ლიგის ამჟამინდელ მოთამაშეთა შორის? ჩემი აზრით, ერთ მატჩში 4 საგოლე გადაცემისა და 1 გოლის გაფორმება დიდი მიღწევაა. მოდი გოლი ცოტა ხნით დავივიწყოთ. 4 საგოლე გადაცემა ერთ შეხვედრაში. იმ დღეს იღბალი ჩემს მხარეს იყო. საუკეთესო ფორმაში ვიყავი და ბურთს წინ ლუის საას ვაწვდიდი, რომელსაც გოლების სიამოვნებით გაქონდა. თუ მკითხავთ პრემიერ ლიგის ამჟამინდელი მოთამაშეებიდან ამის გაკეთებას ვინ შეძლებს, არ გამიკვირდება თუ ამას კევინ დე ბრუინი მოახერხებს. რადგან მას თამაშის განსაკუთრებული ხედვა აქვს და ზუსტი გადაცემის შესრულება რთული პოზიციიდანაც შეუძლია. არსენალის ფეხბურთელი ოდეგორიც ასევე გამოვარჩიოთ. მას დიდებული ხედვა აქვს და ჩინებულ გადაცემებს ასრულებს. ასოციაციის თასის მესამე რაუნდში მანჩესტერ იუნაიტედის წინააღმდეგ მის ასპარეზობას ვუყურე. ის დაუჯერებლად კარგია. თუმცა არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ მხოლოდ გადაცემა საკმარისი არ არის. ისიც მნიშვნელოვანია თუ ვინ გარდაქმნის მას გოლად. იმას არ ვამბობ, რომ ჰოლანდს ბევრი გოლი მხოლოდ გასართობად გააქვს. ის ნამდვილად დიდებული თავდამსხმელია, თუმცა ჩემი აზრით, ზოგჯერ ის მიზანს იმაზე მეტჯერ აცილებს, ვიდრე მისგან ელიან. თუ ის ყველა გადაცემას გოლად გარდაქმნის, მაშინ ამ რეკორდის გამეორება და გაუმჯობესებაც კევინ დე ბრუინს შეუძლია, რადგან ის ძალიან ჭკვიანურ და კარგ გადაცემებს ასრულებს. ის დროის ინტერვალებს კარგად აღიქვამს და გადაცემის შესასრულებლად მომენტს იდეალურად არჩევს. გასაგებია. ვინ მიგაჩნია საუკეთესო თავდამსხმელად მათ შორის ვისთან ერთადაც და ვის წინააღმდეგაც გითამაშია? საუკეთესო თავდამსხმელი ვისთან ერთადაც მითამაშია, რა თქმა უნდა, ტიერი ანრია. მას განსაკუთრებული საშემსრულებლო უნარები ჰქონდა და მთელ სიტუაციასა და შეხვედრის მიმდინარეობას ჩინებულად აკონტროლებდა. რაც შეეხება საუკეთესოს, ვის წინააღმდეგაც მითამაშია, რამდენადაც ამჟამად კრიშტიანო რონალდუს თავდამსხმელად არ ვთვლი, ფერნანდო ტორეს დავასახელებ ლივერპულში თამაშის პერიოდში. ის საოცარი გახლდათ. ის ორი სეზონი. რაღაც განსაკუთრებული იყო. მისი საშემსრულებლო უნარები, გარბენები, სისწრაფე, მიმართულების ცვლილება და მოედანზე მტკიცე დგომა გამორჩეული იყო. მისი ასპარეზობის ყურება სასიამოვნო გახლდათ. ის დიდებული ფეხბურთელი იყო. მადლობა. დიდი დეშამსა და მასთან ერთად მუშაობაზე უკვე გვესაუბრე. ახლა სხვა მწვრთნელის, არსენ ვენგერის შესახებ მინდა კითხო. როგორ აღწერდი არსენალში მასთან ერთად მუშაობის პერიოდს? ჩემი აზრით, არსენმა უკეთეს ფეხბურთელად, ადამიანად, უკეთესი ხასიათის მქონედ და მეოჯახე კაცად მაქცია. რაღაც მომენტში ვითარება გაუარესდა. თუმცა არსენ ვენგერმა მომცა შანსი, რომ სოფლიო კლასის მოთამაშე ვყოფილიყავი და ფეხბურთის ლეგენდებს შორის ადგილი დამემკვიდრებინა. არსენის ხელმძღვანელობით თამაში შესანიშნავია. კარგი იქნებოდა რაღაც მომენტში ის ჩემ მიმართ ცოტათი უფრო აგრესიული რომ ყოფილიყო. ამას შეიძლება ცოტა სხვაგვარად ჩამოვეყალიბებინე. თუმცა ეს არ მოხდა იმის გამო, თუ როგორ უყურებს ის ცხოვრებას. არსენალში გატარებული დრო სასიამოვნოდ მახსენდება. ბევრი გოლი გავიტანე და იქ ჩემი საუკეთესო ფეხბურთი ვითამაშე. ჩემი კარიერის ის ნაწილი, რომელიც არსენალის მაისურით ჩავატარე, მშვენიერია.
და ეს ყველაფერი ერთი კაცის, არსენ ვენგერის დამსახურებაა. მადლობა. უკანასკნელი შეკითხვა ტოტენჰემ ჰოტსპურში გატარებულ პერიოდს შეეხება. ჩრდილოეთ ლონდონური დერბი მრავალი ადამიანის აზრით ეს ერთ-ერთი ყველაზე დაძაბული დერბია, რომლის დროსაც სტადიონზე ძალიან დაძაბული გარემოა. შენი აზრით ეს სიმართლეა? და თუ სიმართლეა, შენი აზრით სანტი კასორლაზე დაჯარიმების შემდეგ საჯმა წითელი ბარათი ამიტომ ხომ არ გიჩვენა? ის წითელი ბარათი დავიმსახურე. რადგან კარგად მახსოვს, იმ შეხვედრაში ჩვენი ყველა ემოცია და გრძნობა ჩავაქსოვეთ. ჩემთვის ის მატჩი კიდევ უფრო განსაკუთრებული გახლდათ, რადგან არსენალიდან მანჩესტერ სიტიში გადავედი. შემდეგ ცოტა ხანი მადრიდის რეალში ვიყავი. მანჩესტერ სიტიში დავბრუნდი და ტოტენჰემში ამის შემდეგ გადავედი. ამის გამო შეურაცხყოფას მაყენებდნენ და არსენალს სტუმრად ვეთამაშებოდით. გოლის გატანის შანსი მქონდა და შეგიძლიათ წარმოიდგინოთ თუ რა ხდებოდა ჩემს გონებაში. აბსოლუტურად ყველგან ვიყავი და სანტი კასორლას წინააღმდეგ აგრესიულად ვითამაშე. როდესაც მსაჯი მომიახლოვდა და ბოდიში მომიხადა, მივხვდი რომ წითელ ბარათს მომცემდა. ჩემი კარიერის განმავლობაში ამას ხშირად ვნანობდი, რადგან როდესაც ჩრდილოეთ ლონდონურ დერბიზე საუბრის შესაძლებლობა მეძლევა, მე მას ყოველთვის პოზიტიურ ჭრილში მოვიხსენიებ, რადგან არსენალის მაისურით ბევრი გოლი გავიტანე და ტოტენჰემის რიგებშიც საკმაო რაოდენობის გოლი გავიფორმე. თუმცა ახლა ეს წითელი ბარათიც უნდა დავამატო, რაც ამ ისტორიის ნეგატიურ მხარეს წარმოადგენს. საბოლოო ჯამში კმაყოფილი ვარ იმით, თუ როგორი ფეხბურთელი ვიყავი. როგორც არსენალში, ასევე ტოტენჰემში თამაშის შესაძლებლობა მომეცა და ჩემთვის ეს ახდენილი ოცნებაა. როდესაც ახალგაზრდა ვიყავი, ისეთ სახლში ვცხოვრობდი, რომელსაც სახურავი არ ჰქონდა და წვიმის დროს ეს დიდ პრობლემას წარმოადგენდა. ამ ორ დიდებულ ლონდონურ კლუბსა და სხვა ევროპულ და ინგლისურ კლუბებში ასპარეზობის შესაძლებლობა რომ მომეცა, ეს მშვენიერია. ეს ჩემთვის დიდი მიღწევაა. მადლობა. უკანასკნელი შეკითხვა. მომენტი, როდესაც ერიქსენს ჯილდო გადაეცი ადამიანებმა თავდაბლობისა და ლიდერობის აქტად აღიქვეს. რას ფიქრობ ახლა იმ მომენტზე და რას მეტყველებს ეს შენს ურთიერთობაზე კრისტიანთან და მთლიანად გუნდთან? მაშინ კლუბის ლიდერი ვიყავი. არსენალში ვთამაშობდი. შემდეგ მანჩესტერ სიტიში. მცირე ხნით მადრიდის რეალშიც ვიასპარეზე და ამის გამო კლუბის ლიდერად აღმიქვავდნენ. შესაბამისად ისე მოვიქეცი, როგორც ლიდერს ევალებოდა. ტოტენჰემ ჰოტსპურში 3 დიდებული წელიწადი გავატარე. იმ მოთამაშეებისთვის მისაბაძი მაგალითი ვიყავი. მე მათ რჩევებსა და мотиваციას ვაძლევდი. ტოტენჰემის მაშინდელ შემადგენლობასთან ახლაც ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს. დენი როუზი, კაილ ვოკერი. სხვათა შორის მე მას გუშინ ვესაუბრე. ჰარი კეინი, ლუკა მოდრიჩი, ერიქსენი. ისინი ჩემი მეგობრები იყვნენ და ჩვენ დღესაც ახლო ურთიერთობა გვაკავშირებს. ჯერმეინ დეპო. როდესაც ტოტენჰემში გადავედი, ისინი მე პრემიერ ლიგის ერთ-ერთ საკულტო და საუკეთესო მოთამაშედ მთვლიდნენ. მე მათ დიდ პატივს ვცემდი. მათთან ერთად დროს ვატარებდი, ვსწავლობდი და მათთან ერთად გავიზარდე. მადლობა ემანუელ, ეს ჩემი უკანასკნელი შეკითხვა იყო. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ. შენთან საუბარი სასიამოვნო იყო ძმაო. ამას ვაფასებ.